ხუთ ფილმს დაგისახელებთ როკზე, რომელიც ჩემთვის არის საინტერესო. და რაც მთავარია, არ იქნება სპოილერი. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მისტიური ფილმი გახლავთ Song Remains the Same, ფილმი Led Zeppelin-ზე. ასევე საინტერესო და ჩემი აზრით შედევრი კინემატოგრაფიის გახლავთ Jesus Christ Superstar-ი, ენდრიუ ლოიდ ვებერის მუსიკალური ნაწარმოებების მიხედვით, ვისაც არ გაქვთ ნანახი აუცილებლად უნდა იხილოთ. School of Rock, როგორ უნდა გამოგვრჩეს ეს ფილმი? ძალიან მაგარი, თან კომედიურ ჟანრში გადაღებული, ვისაც როკი გიყვართ, აუცილებლად მოახერხებს ეს ფილმი თქვენზე რაღაცა სასიამოვნო დადებითი ზეგავლენის მოხდენას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფილმი, რამაც ფაქტობრივად მე და ჩემს მეგობრებს გადაგვაწყვეტინა, რომ ბენდი გაგვეკეთებინა და მუსიკაში გვემოღვაწევა, არის Rockstar, ასე რომ აუცილებლად ვისაც გაქვთ სურვილი, რომ მომავალში მუსიკოსები გახდეთ და გყავდეთ ბენდი, სადაც საკუთარ შემოქმედებას აწარმოებთ, ეს ფილმი აუცილებლად უნდა ნახოთ, არის არაჩვეულებრივი მოტივატორი. და ბოლოს ძალიან მაგარი ფილმი, უნდა გითხრათ, ესეც კომედიური ჟანრის, მაგრამ ძალიან საინტერესო და ძალიან როკერული, გახლავთ Tenacious D, Jack Black-ი, ვისაც გიყვართ, School of Rock-იც და Tenacious D-ც არის Jack Black-ის მონაწილეობით და მოკლედ შეგიძლიათ ეს ფილმები იხილოთ, არის ძალიან საინტერესო. ნახვის შემდეგ შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარები და თუ ვიდეო მოგეწონათ, დამაფოლოვეთ აუცილებლად. ხო, კიდევ ერთს დავამატებდი, თქვენ რა ხუთეულს შეადგენდით ფილმებისგან, იმიტომ რომ რეალურად არსებობს ფილმები როკზე, შეგიძლიათ დამიწეროთ.